არ ჩათვალა საჭიროთ და ამ ყველაფერზე ჯობია თავად ისაუბროს. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვერთვებით. გესმით ჩვენი ხმა. მოგესალმებით და თქვენს დაყურებელს და მსმენელს. ნე არჩილ ჩვენ გვაინტერესებს იმ შეხვედრის შესახებ როგორ ჩაიარა რატომ და პირველ რიგში რატომ არ მოხდა თქვენს მიერ მოთხოვნილი ამ დიფერენციის მიღება ანუ მე გულისხმობ ამ სტაჟირების სამართლებრივი საკითხების რეგულაციები რას გულისხმობდა თქვენი წინადადება მსმენელს და მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ მოკლედ ავუხსნათ და თქვენი აზრით რა გახდა იმის მიზეზი რომ მათ უარი განაცხადეს ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ამ თემაზე დისკუსიისთვის. ახალგაზრდა ადვოკატებმა შეიმუშავა საკანონმდებლო წინადადება საქართველოს შრომის კოდექსში შესატან ცვლილებასთან დაკავშირებით, კერძოდ 9.1 ახალი მუხლის რედაქციით, ვფიქრობდით, რომ უნდა დავფიქროთ, რომ შრომის კოდექსში უნდა გაჩნდეს ახალი ჩანაწერი და რეგულაცია, რომელიც სამართლებრივად დაარეგულირებს აჟირების იურიდიულ ბუნებას და ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის გაჩნდება სტაჟირების კონკრეტული სამართლებრივი რეგულაციები დაახლოებით წელიწადნახევრის მანძილზე მიმდინარეობდა ორგანიზაციის მხრიდან მუშაობა ამ საკითხთან დაკავშირებით ეს არ არის მხოლოდ ახალგაზრდა ადვოკატების სამართლის ჯგუფის მიერ შემუშავებული საკანონმდებლო წინადადება მასში მონაწილეობა მიიღო სამთავრობო და კერძო სექტორის ექსპერტული საზოგადოების წარმომადგენლებმა და საბოლოოდ ჩვენი ინიციატივა ფორმულირდა შემდეგი მიმართულებით რომ კონკრეტულად გეტყვით თუ რასთან გვაქვს საქმე ჩვენ ვფიქრობთ რომ უნდა გაჩნდეს შრომის კოდექსში შემდეგი ჩანაწერი რომ სტაჟირება არის განსაკუთრებული შრომითი ურთიერთობა რომლის დროსაც შრომის ორგანიზაციული მოწესრიგების პირობებში დასაქმებულის მიერ დამსაქმებლისთვის ხდება სამუშაო შესრულება ანაზღაურების გარეშე. მეორე პუნქტი ამ ახალი რედაქციისა მუხლის ნიშნავს გულისხმობს იმას, რომ სტაჟიოთთან შესაძლებელია მხოლოდ ერთხელ წერილობითი ფორმით დაიდო სტაჟირების ხელშეკრულება არა უმეტეს 6 თვის ვადით დაუშვებელი ამ ვადის გაგრძელება. ასევე მხარეთა შეთანხმებით შესაძლებელია დაგმინეს სტაჟირების ანაზღაურება, რომლის ოდენობა და გადახდის წესი განისაზღვრება ასევე მხარეთა შეთანხმებით. ასევე დასაქმებელს უფლება აქვს სტაჟირების განმავლობაში ნებისმიერ დროს დადოს დასაქმებულთან შრომითი ხელშეკრულება. ამ სტაჟირების შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტა შესაძლებელია რომელიმე მხარის ინიციატივით შრომის კოდექსის 27 მუხლით გათვალისწინებულ შემთხვევებში. ასევე ვფიქრობთ, რომ სტაჟირების ხელშეკრულების შეწყვეტის შემთხვევაზე არ უნდა მოქმედებდეს შრომის კოდექსის 28 მუხლით გათვალისწინებული მოთხოვნები, თუ სტაჟირების ხელშეკრულების სხვა რამ არ არის გათვალისწინებული და ყველაზე მთავარი, რაც სიახლეა საკანონმდებლო წინადადებისთვის, ჩვენი აზრით სტაჟირება უნდა ჩაითვალოს შრომის სტაჟში. ასეთია ჩვენი რეგულაცია, ჩვენი საკანონმდებლო წინადადების. როგორ არის დღესდღეობით, ბატონო არჩილ? და აი სწორედ ეგ მინდოდა მეკითხა, ანუ ჩვენ ვიცით არაერთი შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა კომპანიები ასე ვთქვათ, ფარათა აქვთ ეს ცნება სტაჟირება, აყავთ ახალგაზრდები, ანუ აწყებინებენ მათ აი ამ სტაჟირების ქვეშ მუშაობას, იყენებენ რამდენიმე ხნის პერიოდში და შემდეგ ძალიან მალე ცვლიან ახალ სტაჟორებად. თუმცა ეს სტაჟორები მიდიან, მოდიან და არც ანაზღაურებას არიღებენ და არც რჩებიან ამ სამსახურში. ბუნებრივია, შესაბამისად ამ საკანონმდებლო წინადადების შინაარსით და მიზანით არის ის, რომ სტაჟირების როგორც სამართლებრივი რეგულაციის საკითხი დარეგულირდეს და მე მინდა გითხრათ, რომ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი, რომელიც განიხილავდა საკანონმდებლო წინადადებას, ძალიან ყურადღებით, სრული შემადგენლობით და ინტერესით მიუძღა პრობლემას და შრომის კოდექსში შესატან აღნიშნულ ცვლილებას, თუმცა კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა, მაგრამ მე მინდა საზოგადოება იცოდეს ის გარემოება, თუ რა ბედი ესევა აღნიშნულ საკანონმდებლო წინადადებას. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტმა მხარი მხოლოდ ერთი შემთხვევის გამო არ დაუჭირა აღნიშნულ საკანონმდებლო წინადადებას. კერძოდ, როგორც კომიტეტის თავმჯდომარე განაცხადა,
სისტემური მიდგომით უნდა იქნეს განხილული შრომის კოდექსში დაგეგმილი მომდევნო ცვლილებები და როგორც სოციალური პარტნიორობისა და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაცია არსებობს მსგავსი ცვლილებები შრომის კოდექსში უნდა შევიდეს არამარტო კონკრეტულად ერთი თქვა დისციპლინის ეს გასაგებია ბატონო არჩილ მაგრამ რეალურად ან არამედ პაკეტურად. გასაგებია, მაგრამ ბატონო არჩილ, ერთი შეკითხვა მაქვს, რეალურად შრომითი კოდექსი როცა შეიცვალა და დაემატა რაღაცა ვთქვათ პუნქტები, რაც გულისხმობდა დასაქმებულის უფლებების დაცვას, ამას უნდა ემსახურებოდეს წესით. ჩვენ და სამსახაროთ მათი შესრულებაც არ ხდება, იმიტომ რომ არ ხდება უარი განაცხადა მთავრობა მათ მონიტორინგზე. შრომითი კომისიის შექმნაზე, რომელიც ინსპექციის უკაცრავად, რომელიც გააკონტროლებდა ვთქვათ სამუშაო საათებს და ახალი ცვლილებები რაც შევიდა კანონში, შრომით კოდექსში, რამდენადაც არსრულდება. ესეც არსრულდება და რატომ გაქვთ თქვენ მოლოდინი იმის, რომ ეს არ იყო უბრალოდ რაღაცა, არ ვიცი მე. არა, მე გეტყვით, მოლოდინი მაქვს აბსოლუტურად ლეგიტიმური და გეტყვით, სწორედ იმ ჩემ გავაგრძელებ, რომ რადგანაც არსებობს პოლიტიკური ნება და ეს ნება კაფეოთ იქნა დაფიქსირებული ჯანდაცვის კომიტეტზე, რომ საკანონმდებლო წინადადება იქნა განხილული. პარლამენტი უახლოეს პერიოდში ამზადებს შრომის კოდექსში ფართომასშტაბიან ცვლილებებს და ყველა იმ საკანონმდებლო წინადადების თუ რეკომენდაციის გაზიარებას, რომელიც არამარტო ახალგაზრდა ადვოკატებს, არამედ სხვადასხვა ორგანიზაციებს უკვე რეგისტრირდება საკანონმდებლო ორგანოში. შესაბამისად, სწორედ უკვე შექმნილია ის სამუშაო ჯგუფი არაცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, რომლებიც თავად გახლავთ ამ წინადადებების ავტორნი, მათ შორის ჩვენი ორგანიზაცია წარმოდგენილი ამ კოალიციური ჯგუფში და ჩვენ ვმუშაობთ შრომის კოდექსის შესატან ერთიანი პაკეტის სისტემაზე, რომელიც უახლოეს თვეებში დახვეწილი ჩამოყალიბებული სახით უკვე წარედგინება კონკრეტულ კომიტეტს, რომელიც ასევე ინიცირებას მოახდენს. ამიტომ, როცა ჯანდაცვის კომიტეტი ამბობს, რომ უმჯობესია მოხდეს მსგავსი ცვლილების განხორციელება საერთო კონტექსტით და საერთო ცვლილებების პაკეტში, ჩვენ ამას ბუნებრივია ვეთანხმებით. ასე რომ არ არის გამორიცხული და მეცაც გეტყვით, დარწმუნებულები ვარ, ჩვენ ამ ინიციატივის ავტორები დაახალისინებთ იმ საყურადღებო შენიშვნებსაც და რეკომენდაციებსაც, რომელიც კომიტეტის ხდომაზე გამოითქვა და ვფიქრობ სამართლიანადაც გამოითქვა ცალკეული მიმართულებით. ჩვენ მიღებული ცვლილებები და მის შეღობა გაზუსტებულ საკანონმდებლო წინადადების სახით წარმოადგინოთ იმ არასამთავრობოთა კოალიციურ ჯგუფში, რომელიც შრომის კოდექსში უახლოესი პერიოდისთვის ამზადებს ცვლილებების უფრო ბატონო არჩილ, ცვლილებები, რომლებსაც თქვენ მოამზადებთ იმ სხვა დანარჩენ ორგანიზაციებთან ერთად, საინტერესოა ვადები მაინტერესებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვადები, იმიტომ რომ დასაქმებულების უფლებები დღემდე ძალიან ძიმეთ მდგომარეობაშია და იყვება განსაკუთრებით სტაჟიორების, თუმცა არ შემიძლია ისევ იმ თემას არ დავუბრუნდე, რომ რეალურად ინსპექცია, რომელიც უნდა შექმნა იყო გაურკვეველი მიზეზების გამო არ შეიქმნა და იგივე ცვლილებათა პაკეტი, რომელსაც თქვენ საუბრობთ, ითვალისწინე იმ ცვლილებათა პაკეტში იქნება თუ არა მოაზრებული იგივე ეს ინსპექცია, რომელიც გააკონტროლებს კერძო უწყებებს და საჯარო უწყებებს, რომ შესრულდეს ყველაფერი. და გაგიდასტურებთ, რომ ჯგუფი ინიცირებულია ერთ-ერთი ორგანიზაციის მხრიდან შრომის ინსპექტორის ინსტიტუტის საკითხი და ამაზე მიმდინარეობს მის შელობა და სავარაუდოდ შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებების დროს ეს საკითხი იქნება დღის წესრიგში დაყენებული. გარდა ამისა, სტაჟირების სამართლებრივ რეგულაციასთან ერთად მიმდინარეობს აღნიშნული ჯგუფში ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა, როგორიც არის დასაქმებული ქალბატონების უფლებები, დედების უფლებები, აგრეთვე მთელი რიგი ის კონკრეტული გარემოებები, რომელიც ჩვეულების მიღების და განხორციელების საკითხებს უკავშირდება. ასე რომ ყველა ის საკითხი, რომელიც მაგალითად უკავშირდება
შრომის ინსპექციის ჩამოყალიბებას და სრულიად ახლებური სტანდარტით შემოსვლას დასაქმებულისა და დამსაქმებლის ურთიერთობებში, ბუნებრივია ყველა ეს წინადადება სამუშაო ჯგუფში განიხილება, იმიტომ რომ ყველა ეს წინადადება ცალკეულ სხვადასხვა დროის მონაკვეთებში პარლამენტში იყო რეგისტრირებული, მაგრამ არ არსებობდა ალბათ ნება, რომ ერთიანობაში ეს ყველაფერი მოსულიყო სისრულეში. ძალიან დიდი მადლობა. ნება ამ ეტაპზე არის.